გამარჯობა მეგობრებო, ჩემი სახელია ანიტა, მე ვარ 7 წლის და დღეს გვექნება ჩვენ ჩელენჯი. ჩვენ ამისთვის დაგვჭირდება ფურცლები, საშლელი, ფანქარი, ფლომასტერები და ასეთი აი ამაში უნდა ეწერო სიტყვები, ორი უნდა ამოიღო რაც წერია, ერთად უნდა დავხატო ესენი. ეხლა მე ვირჩევ ორს. ამოვირჩიე. და აქ რა წერია ვნახოთ. ბოსტნეული და ბოსტნეული. ცა, ბოსტნეული და ცა. კარგი, დავხატოთ. ვიღებ ფურცლს და ამას ვხატავ ერთად. ხატვის პროცესს აღარ გადავიღებ. აი ესეთი გამოვიდა, იმიტომ რომ ცა და ბოსტნეული ერთად როგორ უნდა დახატო. და უკვე დავხატე, ეხლა გადავიდეთ შემდეგ. ეხლა შემდეგს ვირჩევთ. ეს ორი. აბა ვნახოთ ეხლა რა წერია. ვარდისფერში წერია ტანსაცმელი და მწვანეში წერია სათვალე. კარგი, ვიცი რაც უნდა დავხატო. კარგი, ესეთი გამოვიდა, აქ სათვალე და აქ ტანსაცმელი და ეს ფეხსაცმელები. ეხლა ვიღებთ, ამოვიღე ორი ცალი და ვნახოთ რა არის. ორი ვარდისფერი, პირველში წერია ტელევიზორი, მეორეში წერია გული. კაი, მოდი დავხატოთ. ვიცი როგორც უნდა დავხატოთ. აი ტელევიზორში გულები დავხატე, აი ასეთი. ეხლა შემდეგი უნდა ამოვირჩიოთ. ერთი და ორი დამვადა და პარა. კარგი. ტელეფონი და მეგობარი. ტელეფონი და მეგობარი. ვიცი. აი მეგობრებო, აქ ტელეფონი ხატია და აქ მეგობარს შენ მეგობარი მიყვარხარ ხვალ კინოში ხო არ წავიდე და ესეთი რაღაცები. კაი, შემდეგიც მოდი ავირჩიოთ ეს და აი ეს. ორი ვარდისფერი პირველი. უი, ეს ყოფილა უკვე. მოდი მეორე სხვა ვირჩიოთ. კარგია. ღრუბელი. კარგი. თმები და ღრუბელი. დავხატოთ. მეგობრებო, აი ესე დავხატე, აქ თმები, ეს შავი და აქ თმების შიგნით ესეთი ღრუბლები. დაგიბრუნდებით ახლავე. ეს იყო ბოლო და გაგრძელება იქნება ძალიან მალე. ნახვამდის.